მაიკია თქვენთან და რა თქმა უნდა მოგესალმებით ახალ Vape მიმოხილვაში. ჯოკერი არ ჩერდება, შეუჩერებელია, ისევ ძალიან უგემრიელესი სიტყვები ჯოკერისგან, რომლებსაც დღეს მიმოვიხილავთ და გეტყვით რა როგორ ასე შემდეგ. Ну იყო ერთი ორი კომენტარი, რატომ აი სამაის ჯოკერის სიტყვებიო და არა სხვა ქართულიო. პირველი მიზეზი მარტივია, რომ დიდი ხანია მოიხმარ ჯოკერის სიტყვებს. მეორე ის არის მიზეზი, რომ ჩემს და ჯოკერის წარმომადგენელს შორის თავის დროზევე შედგა, ესე ვთქვათ, გასაუბრება, რის შედეგადაც თანამშრომლობთ და მიმოვიხილავ მათ სიტყვებს. პირველი რიგში იმიტომ, რომ თანამშრომლობთ, მეორე რიგში იმიტომ, რომ მათი სიტყვები გემრიელია და ესე ვთქვათ, შეძლებისდაგვარად ვეხმარებით ერთი მეორეს ამ საქმის წინწაწევისთვის და სხვა რამოდენიმე ქართულ მწარმოებელს და ასე შემდეგ, ვინც აკეთებს სიტყვებს, რამოდენიმესთან მქონია რაღაც ზედაპირული მიმოწერა, მაგრამ არაფერი. ერთადერთი ქართულ ბაზარზე ვისთანაც თანამშრომლობ არის ჯოკერი. მართლა ძალიან გემრიელია მათი სიტყვები და თანამშრომლობთ და სწორედ ამიტომ ხედავთ ჩემ არხზე ძალიან ხშირად ჯოკერის სიტყვის მიმოხილვასაც. სურვილი თუ გაქვთ და აკეთებთ სიტყვებს, ან ჩამოგაქვთ, ან ყველა ვიდეოს აღწერაში ჩემი იმეილი, შემეხმიანეთ და თქვენი ვიდეო მიმოხილვაც დაიდება აქ. პრობლემა არ არის, ანუ მე ესე მიკერძოებული არ ვარ, ყველაფერს წერთ რაც ხელში ჩამივარდება. დღეს გვაქვს მორიგი ორი სიტყვე ჯოკერისგან ახალი სიტყვები. ერთი არის bubble banana gum, რაც არის იდეაში საღეჭირე ზინი, ანუ bubble gum იყო ბანანის, ძალიან გემრიელი. და მეორე არის ერთ-ერთი ჩემი ფავორიტი, ერთ-ერთი კი არა, წინა ვიდეოში ვთქვი, წინა ჯოკერის მიმოხილვაში, რომ ჩემი ფავორიტი გახდა აისკრიმი პირველი და დღეს მე მგონი ამ სტატუსს ეს სიტყვე melon twist-ი ჩაანაცვლებს, რადგან ერთი კვირა ამ სიტყვეზე ვარ და შემიძლია ვთქვა, რომ აი დამოკიდებული ვარ ამ სიტყვეზე. აი ჯოკერის წარმომადგენელი მივიდა, დაზამთროებს ყიდდა ტიპი და უთხრა, რომ გინდა ეს დაზამთრო ავავორთქლოთო, ეს ნესვიო და მიდიო აბა ვერ როგორო და ამიწონეო, წამოიღო ნესვი, დაწურა და აგერ არის ძმაო melon twist-ი ჯოკერისგან, რომელიც არის გრილი ნესვი, უგემრიელესი top tier სიტყვე ჩემთვის, number 1. უოჭველი რომ უნდა გაისინჯოს, ეს არის ისეთ სიტყვე და ესეც არაკლებს ძალიან კაია. მოდი პირველი გავსინჯოთ, ჩასხმული მაქვს უკვე bubble banana gummy აქ. ერთია ავში. წავედით. Bubble gummy. აი რაც არის ზუსტად, რაც აწერია. banana bubble gummy, აი ეგ არის ზუსტად გემოზეც. ძალიან დაბალანსებული, აბილურად ტკბილი საღეჭირე ზინი ბანანის ფუსტით. შემიძლია ესე თქვა ძალიან მარტივად რა. ბევრი რო არ ვიბოდიალო. ძალიან გემრიელი სიტყვე. არ არის ძალიან ტკბილი, როგორც ჯოკერის წინა bubble gum-ი იყო, ანუ წინა bubble gum-იც არისო ძალიან ტკბილი, მაგრამ ტკბილი იყო. და ის ძალიან ყოველდღიური თუ არა, აი დღე გამოშვებითი სიტყვე მაინც არის რა, ყველაზე მინიმუმ. კულა, ანუ კულა როგორ თქვა, ეხა 7 ქულის ტიპი, აი ჩვეულებრივი ტაიერის სიტყვე არის რა, ანუ ყველაფრის გასინჯვა რო გინდა და რო ეძებ გემოებს და იქეთაკეთ მუღამზე რო ხარ, აი ეგეთი სიტყვე არის, ანუ გავგიჟდი სასწაული არაფერი, ჩვეულებრივი მედიუმ ტაიერის 7-იანი სიტყვეა. თუ გინდათ რამე განსხვავებული, ან წინა bubble gum-ი მოგბეზდათ, ან არ გაგესინჯავთ, პირდაპირ ეს გასინჯეთ და ბანანი თუ გიყვართ ხორა საერთოდ მისტრება. melon twist-ი, რომელზეც უკვე როგორც გითხარით, ერთი კვირა ავზივარ ძალიან ჩვეულებრივად, ამას გავსინჯავ RDA-ში, არ მოვიკლებ ამის სიამოვნებას. უგემრიელესი სიტყვია და უგრილესი მართლა. ბავშვობიდან მე რატომღაც ისე ვიყავი წამოსული, რომ ნესვი არ მიყვარდა, ან საზამთრო მერჩივნა რა და ცოტა რომ წამოვიზარდე, ძივი ნესვი ხო გამისწორდა და აი ეს ხო აი ვაფშე სასწაულია შიგნით რაც არის, მოკლედ სინჯავთ RDA-ში. melon twist, ცივი ნესვი, ესე ვთქვათ. დიდი ორთქლი არა აქ ამას, საკმაოდ დაბალ ორთქლიანი სპირალები მიყენია, რადგან გემოზე იყოს ორიენტირებული. ზუსტად იმისთვის, რისთვისაც ეს ვიდეოა. ასე რომ, წავედით. ხო ძალიან ცოტა ორთქლი აქ, მაგრამ გემოს მიყავხარ სადღაც ნესვის პლანტაციებში რა. იაპონიაში თუ იქნება, არ ვიცი იაპონიაში რამდენად მოდის ნესვი, მაგრამ ჩემთვის იქნება და იდეალური იაპონიაში ნესვის პლანტაციებში სიარული კავაი დესუ ერთად ერთად. არა. უნდა გასინჯოთ რა, აი 100%-იანი, აი ჯოკერის melon twist-ი უნდა გაისინჯოს. დარწმუნებული ვარ, რომ ეს იქნება, რავი, ჯოკერი ისეთი ტემპით უშვებს მაგარ სიტყვებს, რომ დარწმუნებული ვერაფერში ვერ ვიქნები, მაგრამ ჯერჯერობით ზაფხულისთვის ჩემი top tier სიტყვე, აი ეს არის, აი ძალიან ჩვეულებრივად რა. Respect ჯოკერს, ძალიან დიდი melon twist-ი ჯოკერის, აუცილებლად გასასინჯი სიტყვე,
9 ქულა 10-დან, აი ძალიან გემრიელია მართლა, უოჭოლი უნდა გასინჯოთ. სანამ დროა. მოკლედ, ესეთი იყო ჩვენი melon twisty და bubble gum banana, ეს ორი სიტყვა. ორივე ძალიან გემრიელია, მაგრამ ფავორიტი ჩემი რა თქმა უნდა melon twisty-ა. ორივე გასინჯეთ, მითხარით თქვენი აზრი, ან თუ უკვე გასინჯეთ, მითხარით როგორ მოგეწონათ ეს ცივი ჩვენი ნესვი, აი მე ძალიან მომეწონა მართლა, ძალიან გემრიელია. დიდი მადლობა ჯოკერს კიდევ ერთხელ ამისთვის, გამოგზავნისთვის. მოკლედ მეგობრებო, ესეთი იყო ჩვენი მორიგი სიტყვების მიმოხილვა, ჩვენ კი ერთმანეთს რა თქმა უნდა შევხვდებით. მორიგ ვეიპ მიმოხილვაში. Peace.